მეება და ისეთი დრო იყო გარეთ უშვებდით საქონელს. აუშვი საქონელ მოვრუნდა გავიდა და აი მაღმართზე პატარა ღმართი მაგი ვეღარავითა. მაღალი ტემპერატურა, წველადობის შემცირება, მადის დაქვეითება. ეს სიმპტომები ცხოველთა დაავადებას პიროპლაზმოს ახასიათებს. დაავადებით კილაძეების ოჯახს მეწველი ძრო ხამოუკდა. იმ პერიოდში სოფელ ჩორჩანში პიროპლაზმოზით კიდევ რამდენიმე სული საქონელი დაეცა. დარუშვილ არაფერ. დაასუსტა და შავე და დამხვდა გვდარი ბოსეში და პიროპლაზმოზის ვაქცინაცია, ისევე როგორც პიროტყვის სხვა არაერთი დაავადების პროფილაქტიკური აცრები, სახელმწიფო პროგრამით არ ფინანსდება. აუცრელი პიროტყვი კი ავადმყოფობას ვერ უმკლავდება. ყურადღება ახლა იმდენად არ არის, რაც საჭიროა. მაგრამ ჩვენ ვაკეთებთ. ყოველთვის, ყოველ 6 თვეში, ყოველ 3 თვეში უნდა იყოს ის აცრები და აცრები უნდა ტარდებოდეს და ყველაფერს უნდა კეთებოდეს. შინაურ ცხოველებს უფასო ვაქცინაცია 5 დაავადებაზე უტარდებათ. ეს ის დაავადებებია, რომლებიც ცხოველებიდან ადამიანზე გადადის. ციმბირული წყლული, ანუ ჯილეხი, თურქული, ცოფი, ბრუცელოზი და ტუბერკულოზი. თუმცა დაავადებები, რომლებიც სახელმწიფო პროგრამაში არ შედის, არანაკლებ საშიშია. დაახლოებით 30 დაავადებაა იმის გარდა დარჩენილი, რომელიც საჭიროებს ყველა ვეტერინარული ღონისძიების გატარებას. ჯერ არ აქვს საკმარისი ვეტერინარული კვალიფიციური ვეტერინარი სპეციალისტები, რომლებიც გაუწევენ შესაბამის სამკურნალო პროფილაქტიკურ ვეტერინარულ მომსახურებას სოფლების და მიხედვით. ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულების მიხედვით ერთ-ერთი ვალდებულება, რომელიც საქართველოს ეკისრება, სურსათის უვნებლობაა. ეს კი პირდაპირ კავშირშია საქონლის ჯანმრთელობასთან. სპეციალისტები ფიქრობენ, რომ ამაზე ფერმერმა თავად უნდა იზრუნოს. სახელმწიფო არის, ასე ვთქვათ, ზედამხედველი. თორე შიგნით რა ხდება, ის არის ფერმერია პასუხისმგებელი. იგივე თავის საქონლის ჯანმრთელობაზე. ყველაფერი ყველგან სახელმწიფო უბრალოდ ფიზიკურად ვერ აუვა. ადგილობრივებს აკისრებს პასუხისმგებლობას ვეტერინარი შოთა ყულჯანიშვილიც. ეს ვაქცინები იყიდება არ არის ძვირი, საკმაოდ ნორმალური ფასია. არ არის ერთ სულზე და ორ სულზე გათვალისწინებული, არის 30-50 სულზე გათვალისწინებული, სადაც შეუძლია ფერმერს ჩაუვლებლად იყიდოს და ვაქცინაცია ჩაატაროს. სურსათის ეროვნული სააგენტო სტატისტიკის მიხედვით სამცხე-ჯავახეთში 2012-2015 წლებში 316,346 ცხოველი აღწერეს. მათი ცნობით 2012 წლიდან აცრები ჩატარდა ჯილეხსა და თურქულზე. 2014-დან კი ბრუცელოზისა და ყირიმ-კონგოს პრევენცია დაიწყო.